მათ დღეთა შინა აღდგა მარია და წარვიდა თათ კერძოდ სწრაფ ქალაქად იუდასა და შევიდა სახლსა ზაქარიასა და მოიკითხა ელისაბედს. და იყო ვითარცა ესმე ელისაბედს მოკითხვა მარიამისი, კრთებოდა ყრმა იგი მუცელსა მისა და ღივსო სულითა წმიდითა ელისაბედ. და ხმაყოფნითა დიდითა და თქვა: გურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და გურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა. და ვინაით ჩემდა ესე, რათა მოვიდეს დედა უფლისა ჩემისა ჩემდა. რამე თუ აჰა ესე რა ვითარცა იყო ხმა მოკითხვისა შენისა ყურთა მომარჩენთა, კრთებოდა ყრმა იესეს სიხარულით მუცელსა ჩემსა. და ნეტარ არს რომელს არ წმენეს, რამე თუ იყოს აღსრულება თქმულთა მათ მისა მიმართ უფლისა მიერ. და თქვა მარიამ: ადიდებს სული ჩემი უფალსა და განიხარა სულმან ჩემმა ღვთისა მიმართ მაცხოვრისა ჩემისა, რამე თუ მოხედნა სიმდაბლესა ზედა ხევლისათვის ისასა, რამე თუ აჰა ესე რა მიერიდგან მნატრიდენ მე ყოველნი ნათესამი. და ხო ჩემთანა დიდებული ძლიერმა და წმიდა არც სახელი მისი. და დააძრა მარიამ ელისაბედის თანა სამ თვეს და წარვიდა სახი ქვისა..